Соплио цамепши, моклет да саинтересот. Балтийск кхвекнебши НАТО сахаеро залебис цуртнеби ори дрис ганмавлобаши мимдинареобда, садац монацилеобднен меотхе да мехуте таобис авиагаманадгуреблеби. Натквамия чтило атлантикури альянсис прессамсахурис миер гавцелебул коммуникеши. Самхедро маневребши чартули иквнен Америки шертебули штатебис, Нидерландебис, Полонетис да Литва, Латвия, Эстонетис сахаеро шенаертебис твитпринавеби. Холандиидан F-35-ის, პოლონეთიდან F-16-ის და ამერიკული F-15-ის ტიპის ავიაგამანადგურებლები. Როგორც ნატოს პრესცენტრის კომუნიკეშია ნათქვამი, ალიანსის ქვეყნებმა აღნიშნული კომპლექსური წვრთნების ეგიდით შეასრულეს მოწინააღმდეგის განადგურების ურთულესი სტრატეგიული და ტაქტიკური დავალებები. მიწიდან ბალტიის ქვეყნების არმიების ინფორმაციული და საზენიტო მხარდაჭერით სავარაუდო საჰაერო ბრძოლების მოსაგერიებლად. Აღსანიშნავია, რომ ნატოს სამხედრო შენაერთების წვრთნები ბალტიის ქვეყნების ტერიტორიაზე რეგულარულად ტარდება, დღიდან უკრაინაში რუსული არმიის შეჭრისა. Финети мзада гахтес НАТОС цеври шведетис гареше, и уцкеба финури медиа. Рогорц онлайн гамоцема Илтал Хелмицерс, квеханис хелисуплеба танахма шевидеш тилу Атлантику ралианши, ту Туркети да Унгрети да антахмдебиан муахтинуан финетис кейсис ратипициреба. Тавис мхрив, цотахнис цин Туркетис президентма Реджеп Тайп Эрдоганма ганацхадаром Анкара дадебитат укурепс Хелсинкис Сурвилс гахтес НАТОС цеври, тумц уарс ацхадебс шведетис альянши гацеврианебазе. Ковелшем тхуаши аметапсе. Америки шертебули штатеби არ გამორიცხავს შესაძლებლობას გადასცეს უკრაინას სამხედრო ავიაგამანადგურებლები. Განუცხადა ჟურნალისტებს სენატორმა კრის კუნსმა დემოკრატიული პარტიიდან. Ჩვენ რა თქმა უნდა ამ წუთებში კიევს არ გადავცემთ F-16-ის ავიაგამანადგურებლებს, მაგრამ ასეთი საკითხი ნამდვილად განიხილება. Ამასთანავე უკრაინელი პილოტების მომზადებას F-16-ის ასათვისებლად საკმაოდ დიდი დრო დასჭირდება. Აღნიშნა сенаторма Кунсма. Русачи уже блогерам сасамартлебен, симартлис тхмистуис, церс прангули сазогадоебреви, радио РФИ. Московис Басманис районулма сасамартлом, цхрацлиани цихе, саэрто режими шрома гасоребис колонияши мохтит, даустребла чоупарда рус блогерс Вероника Белоцерковскаяс. Рогор сасамартлос ганчинембашия надквами Белоцерковскаяс хутицлис гамалобаши егзелеба раиме сахис онлайн медиасашуалебис дапуцнеба да мартва, асеве საკუთარი აკაუნტების შექმნა სოცმედია პლატფორმებზე. Თავად ვერონიკა ბელაცერკოვსკაიამ გასულ წელს მოახერხა რუსეთის დატოვება და ამჟამად ცხოვრობს ევროკავშირის ტერიტორიაზე. Მოკლედ, სრული ფსიქიატრიული. Ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც რუსეთში ეგრეთ წოდებული 207 სტატიით სამხედრო ფეიკ ნიუსების გავრცელება ასამართლებენ პოლიტიკოსებს, აქტივისტებს, ჟურნალისტებს და ბლოგერებს. Გასულ წელს იგივე ბასმანის სასამართლომ 8 წლიანი ციხე მიუსაჯა დაუსწრებლად ცნობილ რუს ჟურნალისტ ალექსანდრე ნევზოროვს და მილიციის გადამდგარ მაიორს ოლეგ კაშენცევს. Ასევე 8 წლიანი ციხე საერთო შრომაგასწორების კოლონიაში მოხდეთ შეეფარდა ოპოზიციონერ პოლიტიკოს ილია იაშინს და 7 წელი ოპოზიციონერ დეპუტატს ალექსეი გორინოვს. დღეისათვის სულ ეს იყო მსოფლიოს ამბები, გვიყურეთ და გვისმინეთ რეგულარულად.